მამა ილია ზურგჩანთა ბოლომდე არ მოუშორებია. ამბობენ, რომ ამ ზურგჩანთაში ხატები ჰქონდა შენახული. იმასაც იხსენებენ, რომ მამა ილია კარტოზია უწყვეტად ლოცულობდა და განსაცდელში ჩავარდნილ ადამიანებს ღმერთს ავედრებდა. 27 წლის ქართველი სასულიერო პირის გმირობას იტალიის თითქმის ყველა მედია საშუალება გამოეხმაურა. უანგარო თავგანწირვა, ასე აფასებდნენ იტალიელი ჟურნალისტები მამა ილია კარტოზიას ქმედებას. ზოგჯერ ჩვენ საზოგადოებას აქვს განცდა, თითქოს ნამდვილი გმირები მარტოოდენ წარსულში დარჩნენ. მაგრამ მამა ილია კარტოზიას მაგალითმა კიდევ ერთხელ გვაჩვენა, რომ გმირები ჩვენს გვერდითაც ცხოვრობენ. არქიმანდრიტი ილია კარტოზია, 27 წლის ქართველი სასულიერო პირი, გმირულად აღესრულა 2014 წლის დეკემბერში. მამა ილია კარტოზია, ასეთ გმირებზე დგას საქართველო.